Michael Podolyak is განცხადება ქართული ოცნების დეპუტატებმა უკრაინის რადას ვიცე-სპიკერთანაც დაგმეს. Ოლექსანდრ კორნიენკოს ქართული დელეგაციის წევრები რუანდაში მიმდინარე საპარლამენტო შორისო კავშირის ასამბლეის ფარგლებში შეხვდნენ და საკმაოდ მწვავე პოზიციაც დააფიქსირეს. Მხარეებმა საპარლამენტო ურთიერთობების გაძლიერებაზე ისაუბრეს და შეთანხმდნენ, რომ რუსეთის მხრიდან სანქციების გვერდისავლის საფრთხესთან დაკავშირებით ნებისმიერი ინფორმაცია საქართველოს ხელისუფლებასთან გადაამოწმონ. Კიდევ ერთი მთავარი საკითხი, რასაც ქართული დელეგაცია რუანდაში განიხილავს, დეოკუპაციას და არაღიერების პოლიტიკის გაძლიერებას ეხება. Იმ ქვეყნების ლიდერებს, სადაც საქართველოს საელჩოები არ აქვს, ქართველი დეპუტატები აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში არსებულ მძიმე სიტუაციას და ოკუპაციის შედეგებს პირადად აცნობენ. თეონა მანაგაძე, რუანდიდან. Ქართულმა მხარემ 6 ქვეყნის პარლამენტის ხელმძღვანელ პირებს დღეს დეტალური ინფორმაცია მიაწოდეს იმის თაობაზე, თუ რა ხდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ქვეყნის წინააღმდეგ, თუ როგორ აგრესიულ პოლიტიკას ატარებს რუსეთი და რამდენად მნიშვნელოვანი არის მათი მხრიდან გაგრძელდეს საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერა. დღეს ყველა ამ შეხვედრაზე საქართველომ მიიღო მხარდაჭერი პოზიციები. დღეს როგორც აფრიკის, ასევე აზიის წარმომადგენლებმა ერთად თქვეს, რომ მათი მხრიდან საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების არაღიარების პოლიტიკას მომავალშიც ექნება მხარდაჭერა. Აღსანიშნავია ერთი დეტალი: მათი გამართა დღის ბოლო საკუთარი პოზიციები არაღიარების პოლიტიკასთან დაკავშირებით დააფიქსირა პარლამენტის თავმჯდომარემ. Სწორედ ჩალვა პაპუაშვილი ხელმძღვანელობს რუანდაში იმ ორ მხრივ შეხვედრებს, რომელსაც საქართველოს პარლამენტის დელეგაცია წარმართავს. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს იმას, რომ ყველა ქვეყანა, ყველა წარმომადგენელი, ვისაც ის დღეს შეხვდა, აცნობიერებს იმას, რომ რაც არ უნდა შორს იყოს გეოგრაფიულად მათგან კონფლიქტები, ეს კონფლიქტები მათზე აისახება, მათ შორის მათ ეკონომიკურ მდგომარეობაზე. Ვფიქრობ, რომ დღეს განსაკუთრებით უკვე ყველასთვის არის ცხადი, რომ წესრიგზე დაფუძნებული და სამართალზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი მნიშვნელოვანი არის ყველა ქვეყნისთვის და უფრო დიდი არის იმის აღქმა, იმ მნიშვნელობის აღქმა, რასაც აქვს არაღიარების პოლიტიკის მხარდაჭერას. Და ჩვენ ეს მხარდაჭერა კიდევ ერთხელ ვიგრძელით ამ ქვეყნებისგან. ყველა აცნობიერებს, რომ რაც არ უნდა იმის აღქმა იყოს, თუნდაც გეოგრაფიულად, რომ კონფლიქტი არის შორს, სინამდვილეში კონფლიქტი არის ძალიან ახლოს. Და ესეც ჩვენ პირდაპირ გვითხრეს ჩვენმა კოლეგებმა ამ ქვეყნებიდან, რომ მიუხედავად იმისა, რომ ათასობით კილომეტრი აშორებს თუნდაც რუანდას უკრაინაში მიმდინარე ომისგან, ყოველდღიურ ცხოვრებაზე გავლენა აქვს, ფასებზე აქაც იგივე გავლენა აქვს, როგორც სხვა ქვეყნებში. Საქართველოს პარლამენტის დელეგაციის შეხვედრები ხვალ დილიდან უკვე ისევ განახდება, ხვალ იგეგმება დაახლოებით 10 შეხვედრის გამართვა. ამ შეხვედრების ფარგლებშიც, როგორც დღეს, მთავარი და აქტუალური თემა იქნება ისევ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიები, არაღიარების პოლიტიკა და ამ თვალსაზრისით იმ მხარდაჭერის გაძლიერება, რაც აქვს ქვეყანას. როგორც უკვე გითხარით, საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია მონაწილეობს რუანდაში, კიგალში, იმ საპარლამენტო კავშირის ასამბლეის ფორმატში და სწორედ ამ ფორმატში საქართველო ამახვილებს ყურადღებას იმაზე, რაც ხდება ქვეყნის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ეს იყო თეონა მანაგაძე.